ეს ისარი ხუთუცები როარია ხო ის ნემსაზეების ამასთან დაკავშირებით გვაგინებენ გვამცირებენ გვკლავენ გვაუპატიურებენ და იმავდროულად რადიკალური ჯგუფის ხელმძღვანელის ერთ-ერთი ხელმძღვანელის მეგაქტებული დღეს საოცარ ისტორიას მოგიყვებით ტიტოვანის ზაღლ ბომბურაზე უფლება დამცველი უჩან ანუაშვილზე და ომიდან გაქცეულ დეზერტირ ჟურნალისტზე რომელმაც საკუთარი ცოლის სოფუთ გებუაძის დაქალები და რესპუბლიკური პარტიის ლიდერის ბერძენიშვილის ძალი შეერთებულ ძალებს პირდაპირ თავზე დაასვა. ერთი ასეთი რუსული სიმღერის ტექსტია, რაც უფრო სუსტი არიან ჯარისკაცები, მით უფრო სუქდებიან გენერლები. რატომ მაინდამაინც რუსული? იმიტომ რომ ეს კაცი რუსეთის შეერაღებული ძალების ვითომ სასწავლებელ დამთავრებული გენერალია, თუმცა დამიჯერეს მე რუსეთის სამხედრო აკადემიებს, ვერც ასეთი ცოდნით და ვერც ასეთი წონით კურსანტები ვერ ამთავრებენ. თუმცა ზაკოზე დამოკიდებული ადამიანები და მაინდამაინც ზაკო ნიშნავს ზაკავკასკი ვაენი ოკრუგს, ყველაფერს აღწევენ, თანაც ძალიან იურა. ადამიანი როგორიც არის კობა კობალაძე, რომელმაც სულ რამოდენიმე წუთის წინ თქვენ მოუსმინეთ, რომ უზრდელად გამასაღა, ერთ ჩვენიერ დღეს სახთან ახლოს მეწვია. მეწვია და მთხოვა ჩამოსვლა და ვინაიდან მე უფროს ადამიანებს მიუხედავად ყველაფრისა პატივს ცემ, ჩავეგებ. ზუსტად ესე აღმოჩნდით ერთ წყნარ ადგილზე, რესტორანში, სადაც მან განაცხადა, რომ მარხვაზე იყო და როდესაც უკვე ლობიო მიირთვა, გამენდო, რომ ძალიან იყო შეწუხებული ჩემს მიერ განხორციელებული კრიტიკით, რომელიც უშიშროების მინისტრის მოადგილეს ბატიაშვილს ეხებოდა. მითხრა, რომ ის უკვე მისი მეგობრის მახაჩას წყალობით განმობირებული იყო ქართული ოცნების მიმართულებით და ამ პოლიტიკურ ჯანშივე მუშაობდა. გარკვეული დროის შემდეგ გამენდო, რომ მას ჩემი პოტენციალის უფრო კარგად გამოყენება შეეძლო, რაშიდაც ფულსაც კი გადამიხდიდნენ, ეს იყო ელისო კილაძის ლანძღვა და გინება. ნამდვილი გითხრათ, ქალის ლანძღვა და ღინება თუ მანდამაინც ის ქვეყანას არაუბედურებს, არ მსიამოვნებს, გარდა ამისა არ ვაპირებდი ელისო კილაძის და კობაკობალაძის ბატალიებში ჩაბმას, იმიტომ რომ ეს იყო ორი პოლიტიკური ძალა, რომელიც ერთმანეს ყოველდღიური პოლიტიკური ბიზნესისთვის ებრძოლებოდა. ჩემთვის ყოვლად მიუღებელი იყო ამ კაცის დამოკიდებულება და საქციელი, განსაკუთრებით ქრისტიანული მარხვის შემდეგ. ღალატის ისეთი ფორმები მაქვს ნანახი, ალბათ თვით ნიკოლო მაკიაველსაც კი გაუკვირდებოდა, მაგრამ გენერლისგან, უფროსი კაცისგან და მებრძოლისგან ყოველივეს გაგუნება ქართულად რო ვთქვათ, გულზე მომხვდა. ამიტომ ის ხორაგი, რომელიც მან ზღვენად მომართვა, მეორე დღეს გავიტანე და უპოვართ დაურიგე. დღეს კი ემიგრაციაში წასულს იოლად მიმეტებს ლანძღვისთვის. ეს არის ადამიანი, რომელიც არცერთ თანამებრძოლს არ დახმარებია, ეს არის ადამიანი, რომელიც გარდაცვლილის მშობელს, ქალბატონ მზია მელაძეს, ხატის ჩუქებით ანუგეშებს და ამის იქეთ მისი შვილის მოსაგონრად არაფერს არ აკეთებს. ეს არის ოფიციალური მილიონერი, რომელიც ქართული ოცნების წყალობით გამდიდრდა და გაუბედურებული თანამებრძოლები დღეს უკვე მას აღარ აინტერესებს. თქვენ ყველამ არიცით, რომ ბატონი კობა კობალაძე რესპუბლიკური პარტიის უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელიც იყო ერთ დროს. სწორედ მე ამათი ერთობა დღეს არ მიკვირს. იყო დრო, როდესაც ქვეყნის ამომგდებ კიტოვანს ესეთი ძაღლი ყავდა სახელად ბომბორა. მას ასეირნებდა კაცი, რომელიც მოგვიანებით გენერალი გახდა. და ეს კაცი იყო კობა კობალაძე. ეს არის ადამიანი, რომელსაც ძაღლის სახელი შეარქვეს. ხო და არ მინდა ზუსტად იმ ადამიანისგან რამე წენად ჩავთვალო, რომელიც ძაღლის სახელზე მეტი ავტორიტეტით დღეს განსაკუთრებით არსარგებლობს. სინამდვილეში შენ გენერალი კი არა, მილიონერი ხარ. ხო და შეირგე ამ სტატუსის ცხოვრება და დანარჩენ ყველაფერს უბრალოდ დაემშვიდო. ვენ გვაუპატიურებენ? ხო, აი ეს ტიპი, რომელიც იძახის, რომ თურმე გაუპატიურების ეშინია, ხო? ეს არის თინა ხიდაშელის კლასტერი. რა თქმა უნდა, 2008 წლის ომის დროს, როგორც ლაჩარი გაიქცა საბრძოლო მოქმედებების ხაზიდან, მაგრამ მერე ძალიან იურად აღმოჩნდა თავდაცვის სამინისტროში, სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტში. მისი ხელფასი იყო 2800 ლარი. ეს მაშინ, როცა პროფესიონალ კადრებს ხრიდა ქალბატონი თინა ხიდაშელი სამსახურიდან.
რა თქმა უნდა, ეს ბატონიც იყო თინახი დაშელის დანაშაულებრივი ბრძანებების შემსრულებელი, როგორიც არის იქ ბავშვების წამების დაფარვის ეპიზოდი, როგორიც არის ჯარისკაცების დედების შეურაცხმყოფელი სამხედრო ხელმძღვანელობა. ეს პატაკები აი აქ არის, შეგიძლიათ იხილოთ. და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, აი ეს ადამიანი არის თავდაცვის სამინისტროში მისი მეუღლის დაქალების დამსაქმებელი. აი ახლა თქვენ ნახავთ ვიდეოს, სადაც მას ედავებიან სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით განთავისუფლებას. კონკრეტულად ჩემი დეპარტამენტის უფროსი ღრმად პატივცემული ბატონი გიორგი მოლოდინი მისი მმართველობის პერიოდში და მისი კოლეგების მოყვანილი ნეპოტიზმით სრულიად ნათესაური კავშირებით რესპუბლიკურ პარტიასთან აფირილებული პირების მოყვანის და დასაქმებით მევთვლი და მიერმა კომპრომეტაციის მიზნით ჩემს წინააღმდეგ გაავრცელა ჩემი როგორც საქართველოს შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცრის პირადი საქმე, სადაც აღწერილია სად მსახურობდი, რა ჯილდოები მაქვს მიღებული, როგორი იყო ჩემი ნამსახურეობის პრეისტორია. რა თქმა უნდა, ეს საიდუმლო ინფორმაციაა და სწორედ შეიძლება ითქვას, რომ საიდუმლო ინფორმაციები ამ ადამიანის ხელში ხელიდან ხელში გადადის და ეშმაკმა იცის თუ როგორ ვაჭრობს ის ამ სახელმწიფოებრივი ინფორმაციით, ვინაიდან ოფიცრის შესახებ ინფორმაცია ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ პერსონალური ინფორმაცია, ეს არის სახელმწიფოებრივი ინფორმაცია, რომელიც დაცულია გრიპით. ამ ადამიანმა ჩაიდინა სახელმწიფო ღალატი, გააზიარა სახელმწიფო ინფორმაცია, დანაშაულებრივად დაეუფლა და ახსნა გრიპი საიდუმლო ინფორმაციის შემცველ მასალებს. სწორედ გვიკვირდა ქართულ საზოგადოებას, რომ რუსეთის ფედერაციის ხელში და მათი სადაზვერო სამსახურების ხელში როგორ ხვდებოდა ეს ინფორმაცია, რომელიც ნაომარი ვეტერანების შესახებ მოიცავდა ინფორმაციას. აი ეს არის ნათელი მაგალითი ამისი, თქვენ შეგიძლიათ ეს იხილოთ. კეთებული განცხადება, აქ საუბარია ერთ-ერთი ультрарадикаლური ჯგუფის ხელმძღვანელის, ერთ-ერთი ხელმძღვანელის მიერ გაკეთებული განცხადება. ნათლად არის აღნიშნული, რომ მიმართავენ ბატონ უჩანანუაშვილს, ჯარისკაცი, რომელიც საზარელი წამების მსხვერპლი გახდა და რომელიც ეთნიკური ნიშნითაც იჩაგრებოდა. აღწერილია თუ რა ფორმებით ხდებოდა წამება და როგორ მივიდა ის თვითმკვლელობა. მაგრამ ნუ როგორ გითხრათ, ბრუტალურმა, მეტად რადიკალურმა, მეტად ძალიან სახალხო დამცველმა უჩანანუაშვილმა ეს ადამიანი ფეხებზე მოიკიდა. სწორად ასე სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწრეული ჯარისკაცი სამი თვის შემდეგ სრულიად ჯანმრთელის ცნეს გიჟად. აი სწორედ ისე, როდესაც საბჭოთა კავშირში კეთდებოდა, თუ ვინმე არ მოწონდათ, ან გიჟი იყო, ან დასაფრთხე. ამ ყველაფრის შემდეგ უჩანანუაშვილის მხრიდან რადიკალიზმზე ლაპარაკი ცოტა არ იყოს და მიუღებელია. რაც შეეხება მის მონაცემებს, ის სახალხო დამცველის გარდა ყველაფერია. მაგალითად გამოდგება პლასტელინად, ოჯინად, წურბელად და კიდევ ვინ იცის რა, ოღონდ სახალხო დამცველად არის.